ქართველმა ემიგრანტებმა საქართველოს პრეზიდენტს წერილი შეუგზავნეს. 25 ივლისს ბრიუსელში ემიგრანტების არასამთავრობო ორგანიზაციები კოალიციად გაერთიანდნენ და მიიღეს რეზოლუცია, რომლის ერთი ნაწილი დაითმო საქართველოს მთავრობისთვის 50,000 სატელიტური ანტენის გადაცემას, რომელიც შემდგომ მოსახლეობას უნდა გადაეცეს, რადგან ყველას კონდეს შესაძლებლობა მიიღოს ინფორმაცია. ქართველი ემიგრანტები 16 ქვეყნიდან მზად არიან პრეზიდენტის თანხმობის შემთხვევაში 50,000 ანტენა საქართველოს მთავრობამ საკუთარი სახელით გადასცეს მოსახლეობას. ამ იდეის უკან განან ის გულანთებული ქართველი ემიგრანტები, რომლებსაც ძალიან დიდი სურვილი აქვთ განახორციელონ ეს ქველმოქმედება და გაუწიონ დახმარება საკუთარ თანამოქალაქეებს. ჩვენ მზად ვართ საქართველოს სახელმწიფოს საჩუქრად გადავცეთ 50,000 სატელიტური ანტენა, იმ პირობით, თუ საქართველოს მთავრობა უზრუნველყოფს ამ ანტენების საკუთარი სახელით გავრცელებას. ამის შედეგად ჩვენ მივიღებთ ინფორმირებულ ამომრჩეველს და მეორეს მხრივ ერთხელ და სამუდამოდ ბოლო მოეღება სპეკულაციებს იმის შესახებ, რომ სატელიტური ანტენების გამოყენებით ხდება ამომრჩეველთა მოსყიდვა.